აი რა მომცა პოეზია. მე როდესაც ვიყავი სრულიად მარტო, პოეზია გახდა ჩემი მეგობარი. ჩემი მესაიდუმლო. გადამარჩინა რომ არ ავწდი გზას. ასევე პოეზიამ შემძინა საუკეთესო მეგობრები ეს საოცარი ხალხი. დანტე დარდიანის იგივე გელა სადაღაშვილის წიგნის პრეზენტაცია მოეწყო გორში ლომჭაბუკის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც მწერლები და ახალგაზრდა პოეტის მეგობრები შეიკრიბნენ. წიგნის სახელწოდებაა სინათლე გვირაბის ბოლოს. ახალგაზრდა მწერლის პოეტური ნათლობა, მე ასე დავუძახებდი. ეს არის დანტე დარდიანი ფსევდონიმით, მისი სახელი და გვარი გელა სადაღაშვილი სტუდენტი და სინათლე გვირაბის ბოლოს, რომელიც ჩვენი მერის დაფინანსებით და თანადგომით მწერალთა სახლმა გააკეთა და საკულტურო სააგენტომ. იგი არის ძალიან ნიჭიერი ადამიანი, ჩვენ ყველა შევგროვდით, რომ ეს ნათლობა შემდგარიყო გალაქტიონის ხეივანში, სადაც რუსთაველის მემორიალია, აგერ არის გოგებაშვილის სკვერიც და ფაქტიურად ეს ქუჩა არის მწერლების ქუჩა. ძალიან საინტერესო შემოქმედია და მისი სახით გორელ პოეტეს კარგი ფალავანი ეძებათ. რა ჩვენი თაობის შემცვლელი ხო უნდა მოვიდეს ეს? აი და დანტე არის ძალიან საინტერესო პოეტი. არა წერს ისე როგორც მასობრივად წერენ დამწყები პოეტები, თავისი ორიგინალური წერის მანერაც და მე ყოველ მის ახალ ლექსს მიესალმები. ჩემი ყურადღების ქვეშ არის დანტე დარდიანი. ახალგაზრდა პოეტმა შეკრებილებს მადლობა გადაუხადა და საკუთარი ლექსები წაუკითხა. ღონისძიება მწერალთა კავშირის ორგანიზებით მოეწყო. მადლობა ყველას აქ მოსვლისთვის, ჩემი დაფასებისთვის. რა შემეძლია თქვა, მე არც წიგნის გამოცემა მქონია გეგმაში, ეს ჩემი მეგობრების დაჟინებული თხოვნა იყო და აი გამოვიდა ის, რაც გამოვიდა და მიხარია, რომ ჩემი მეგობრები გავახარე და მე თვითონაც ბედნიერი ვარ. რაც შეეხება მესიჯს, რა ვიცი, ჩვენს ქვეყანაში დღეს ერთობა და სიყვარული გვაკლია და ღმერთმა სწორედ ეს მოგცეს, სწორედ დანარჩენი ჩვენ ყველაფერი გვაქვს. სანამ იმაგრებს ბეჭებს დარდიანს ამაყი მზერა ციხე გორისა, მე ვმკლავდები ფიქრებს ადრიანს, არ მაქვს მიზეზი ქართლის გლოვისა. სანამ ჩამესმის სვანური მუხვე, სანამ მეძახის მეგრელი ჯიმას, როცა საშველად აჭარებს უხმოდ, მოდის მიჩერებს ცრემლების წვიმას. სანამ იმერი მიმაგრებს ფესვებს, ქართველი უხმოდ მხოლოდ ქართველებს, მოვლენ შვილები მანუჩარ მესხის და ჭაობიდან ამომატყევებ. სანამ კაშკაშებს გურულის ეშვი, სანამ იმედით მოველი რაჭვებს, სანამ აფხაზი გულის ჯიბეში ქართული დროში სინახავს ნაჭებს. სანამ ჩამესმის ომახიანი, კახის სიმღერა მოდიან ვიცი, ჩემი მთიანი ქუსახიანი, ძლიერი მკლავით დამტკიცე ვიცი. სანამ მაქვს გულთან როგორც თბილისმა, ფერეიდანის სუთქვა ქართული, სანამ ფეხზე დგას დედა თბილისი, მტერო დაგხვდები წერ გამართული.